საქართველოს ფეხბურთ ეროვნული ნაკრები დღეს ესტონეთს დაუპირისპირდება. კახაცხადაძის გუნდმა მატჩის წინა ბოლო ვარჯიში საფეხბურთო კლუბ ფლორას სათადარიგო მოედანზე გამართა. ესტონეთთან და ალბანეთთან ამხანაგურ მატჩებამდე კი გუნდი კიდევ ერთი იძულებითი შესრულება განხორციელდა. მთავარი ცნობილის გადაწყვეტილებით ეროვნულ ნაკრებს ტალინის ფლორას მოთამაშე ზაქარია ბეგვარიშვილი შეუერთდა. კახაცხადაძე მაღნიშვილი გადაწყვეტილება ტალინში მას შემდეგ მიიღო, რაც ეროვნული ნაკრების წევრი თორნიკე ოქრიაშვილი ესტონეთში არ ჩავიდა. მიზეზად ოქრიაშვილის პირადი ოჯახი ხური მდგომარეობა სახელდება, რის გამოც ფეხბურთელი ეროვნული ნაკრების უახლოეს ორ ამხანაგურ შეხვედრას გამოტოვებს. ტალინში გუნდთან ერთად პირველად ივარჯიშა ზაქარია ბეგვარიშვილმა, ასევე დინამოელმა გიორგი გველესიანმა. ნაკრებთან ერთად იმყოფება გუნდის კიდევ ერთი დებიუტანტი, ფრაიბურგის წევრი 21 წლის ლუკას ჰუფნაგელი. ესტონეთის საქართველოს საფეხბურთო დაპირისპირება დღეს 21 საათზე გაიმართება, მატჩის პირდაპირ ტრანსლაციას კი საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხი შემოგთავაზებთ. ვესტებით რომ მიუხედავად იმისა რომ ამხანაგური თამაშია ძალიან მონდომებით და შედეგი ვაჩვენოთ კარგი. მადლობა მსვლელებს. მომცეს შანსი და ვესტები ჩემი შანსი გამოვიყენ. კომპაქტური გუნდია, კომპაქტურად თამაშობენ დასვაში, ფიზიკურად ძლიერები არიან, მაგრამ ჩვენი პლუსი რაც არის და შესაძლებელი მე ვფიქრობ რომ მაინც ინდივიდუალური ფეხბურთელები ბევრი ყავს და შეგვიძლია ბურთით ბევრი მომენტი შექმნას.